მოდით ვნახოთ, ვაკოცოთ, გავთხოვდეთ. თუ ცოლად გავყვეთ, თუ მოვკლოთ ხანჯლით. აბა ვნახოთ, რომელი იქნება კოცნა, ბეჭედი თუ ხანჯალი და Harry Styles. არ ვიცი ვინა ხარ. მოდი აი აქ იყავი მესამეზე. მერე სელენა გომესი, კარგი გოგო ხარ ნამდვილად. მამაკაცი არა ვარ, მაგრამ რო ყოფილიყავი, აგერ აქ იქნებოდი. წიმადი. ვერ წავიკითხავ, მაგრამ გვარს ვერ წავიკითხავ ნამდვილად, ეხლა რო არ დავამახინჯო, მეორეზე იყავი. მარგო რობი ვინა ხარ, მართლა არ ვიცი. მოდი სადღაც აი აქ იყავი. შემდეგ ემა ვოტსონი კარგი გოგოა, მიყვარს. პირველზე ხო არ დავყენოთ ნეტა. ვინ იქნება ბოლოში ერთი არ ვიცი. არიანა გრანდეც კარგი გოგოა. ბრედ პიტ. ეხლა ისეთი სასწაულებია მომივა ბოლოში. ბილი აილიშ მიყვარხარ მაპატიე. ოიმე, ამის სახელიც არ ვიცი კარგად. და ბოლოს ვაიმე. დუეინ ჯონსონი რატომ? არა რა, არა რა, ამ ფილტრში არ მიმართლებს. 500 ლაიქი, კომენტარი და გამიზიარე, აბა შენ იცი, შენთან ერთად ბევრს მივაღწევთ. პაკა.